შექმნილი პრობლემებისათვის გაწეული სამუშაოს შესახებ პირველი ანგარიში ქალაქის მერმა უკვე მოისმინა და მუნიციპალური სამსახურების ხელმძღვანელებს კონკრეტული დავალებები მისცა. დღის პირველი საათის მონაცემებით სანიაღვრე არხებს წყლის გატარების პრობლემა ოთხბალიანი შტორმის მიუხედავად არ შექმნია. თოვლისაგან თავისუფლდება მცენარეებით. სრულად არის მობილიზებული სანდასუფთავების ბრიგადები, იქ სადაც ქუჩები ქვაფენილით ამოპირკეთებული დასუფთავების სამსახურის უფროსის განცხადებით ტერიტორიას თოვლისაგან ქვეითი ბრიგადა ძმენს. ყინვის შემთხვევაში კი ქუჩებზე ტექნიკური მარილი მოიბნევა. საგმარისი ტექნიკა იყო, საჭიროების შემთხვევაში ჰქონდა კიდევ თადარიგი დაკავებული და შეგვიძლია გამოგვეყვანა. მე ვიმედოვნებ, რომ არ დაეცემა ტემპერატურა ისეთ დონეზე, რომ რაღაცა სტიქია გამოიწვიოს. მაგ შემთხვევისთვის არსებობს ტექნიკური მარილი და მოახდენთ მის მოკვლევას. წყალმომარაგებასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ არსებობს. დღესდღეობით წყალი მიეწოდება ყველა ბათუმის და აბონენტებს. რაც შეეხება სანიაღვრე არხებს, ყველა არხზე მიმდინარეობს სამუშაოები, ყველა არხი გახსნილია, ყველა არხი ფუნქციონირებს ნორმალურად. მობილიზებულია მთელი ბათუმის წყლის სამუშაო ბრიგადები და ყველა ტექნიკა. ქალაქში მოძრავ მუნიციპალურ ავტობუსს ყველა სამაშრო ხაზზე გამართულად მუშაობს. დილით არც ერთი სოფელი არ მუშაობდა, უბრალოდ უკვე დაემატა ჭარნალის მიმართულებით მოძრავი სამაშრო ხაზი. თუ მდგომარეობა გამოსწორდა, ასევე დაემატება დანარჩენი სოფლები. მითითებები დანაწილებული ჰქონდა, ამიტომ ქაოსურად არაფერი არ მომხდარა და სწორედ იმის შედეგია, რომ ჩვენ დღეისათვის არც ერთ ცენტრალურ მაგისტრალზე, ქალაქის არც ერთ მაგისტრალზე არ ქონია პრობლემა გადაადგილების. თუ კი ტემპერატურის კლება მოხდება, უკვე ესე როგორც გამოვიყენეთ, ეხლა უკვე მოყინვის საწინააღმდეგოდ გამოვიყენებთ სპეციალურ საშუალებასაც და ტექნიკურ მარილსაც.